დღე მშვიდობისა მეგობრებო, რა შვებით, როგორ ხართ? ლოთი ბრადიაგას სიტუაცია მაქვს. ერთი ცარიელია და მეორე ახლა გავხსენ. რა ვახართ? რა დღეა დღეს ოთხშაბათია მე მგონი თეკლა ხო? ხუთშაბათია. ხუთშაბათია? ხო. რა მე ოთხშაბათი რომ მგონია? ოთხშაბათი ფოშა იყო. გადაამოწმე აბა მე ოთხშაბათი მგონია. ხუთშაბათია წახან შემამოწმე. აა კაი, მაშინ ერთი წუთი აკლია მეგობრებო 2:30 ივლისია რა, მე ოთხშაბათი მგონია, იმისა თუ არა მახარეულ. ნახე აბა რა რიცხვია? ხუთშაბათია. უი, ხუთშაბათი ყოფილა ქალო. ოთხშაბათი გუშინ იყო. აღარ მახსოვს. რავი, მე ვიცოდი, კაცო, ძალით ვთქვი. გავიღვიძე მეგობრებო, 2 საათია უკვე თუ რა ვთქვი, ერთი წუთი აკლია 2-ს. ერთი საათია სადღაც ვღვიძავ, წუხელი არც პირი დამიბანია და არც სახე და არც არაფერი, ესე ვარ. პომადა მოვიშორე უბრალოდ გუშინ. და ისა რა ქვია, სხვა არაფერი არ ხდება, რა ვიცი, თეკლა მიდის მაღაზიაში, ნაყინი უნდა მიყიდოს, ის თეთრი ნაყინი უნდა მიყიდოს, ის უნდა გავაკეთო ცივი ყავა და ნაყინი უნდა მიყიდოს და კიდე რამე თუ უნდა იყიდოს მეგობრებო, ვაი იყიდა წელი. კიდე რამე თუ უნდა იყიდოს, ჩალჯებით ვესაუბრე მანქანასთან დაკავშირებით, კარტერთან დაკავშირებით, რაღაცეები ველაპარაკე, გამარკვია კარტერის გაფუჭება მანქანაში რას იწვევს და რაღაცები ვესაუბრე რა და მოგიყვებით მერე ახლა მეზარება. მამა გავწახო. ცოტა ხანში მოგიყვებით მეგობრებო. ძუძუები მეფხანება. რომელი ბარათი წაიღო პრინცესოღლუ და წაიღე TBC. მე ამომიტანე იგი. ორი თეთრი და და თქვენთვის რაღაცა იყიდეთ კიდე. ბიჭებო რა გინდათ? ამეიტანს თეკლა. რა გინდათ? რა გინდა? რა გინდა? არა. არა. შენ რამე გინდა? რა. რაღაცა გინდა მაღაზიიდან ამომიტანო? სახლი დანგრეულია. ორეო უნდა თეკლა. კაი და შენ რამე გინდა? აუ ეს წამწამი რატო გარბის ამერიკაში? ჩიფსის ნაირი იცი? ჩიფსის თან არ ვარ, წვრილი ის. ხო, კაი, მიდი. ორეო პატარა იყიდე, დე? და შენთვისაც იყიდე რამე. მე ყუთში რო არის? ყუთში არა, გრძელი რო არის, პა ერთი შეკვრა რო არის, გრძელი, იგი უყიდე, ის დიდი ძვირები იყიდე. ერთი შეკვრა, ანუ ორი შეკვრა წამოიღე. ხო და რა ვიცი, ნუ ყავას გავაკეთებ, ცივს თეკლა ამოიტანს ეხლა ნაყინს და სხვა არაფერი არ ხდება და რა ვიცი, სადაგზა მოვალ ერთი სიტყვით რა ვიცი. ვარ სახლი დასალაგებელია, ვინმე ზარება დალაგება, გარეთ ცუდი ამიდი არ წვის, მაგრამ ღრუბელია და საქმე არაფერი არ მაქვს და საქმე კი მაქვს. მანქანა მაქვს კიდე გასაკეთებელი. მაგრამ აღარა უკვე მაგის ფინანსები სამწუხაროდ აღარ შემიძლია, თორე სიამოვნებით გავაკეთებდი, მაგრამ ჯერ ვერა. კარტერი მაქვს გამოსაცვლელი და რემენის დამჭერი მაქვს კიდე საყიდელი და გასაკეთებელი. მოვიდა მეგობრებო, თეკლა. მოკუსკუსკი. ჩემი პრინცესა. ესენი ჩემია, ხო? ხო. ნაყინები. ეს საბათი. ეს სამი ნაყინი ცალკე. ეს ჩემი. ეს არა, ვისაც უნდა დავასწავლო და დავაკელე. ყოჩაღ, კაი გოგო ხარ. აი ესენი იყიდე მეგობრებო, ეს ორი ნაყინი ჩემია. ეს სამი ნაყინი და ესენი ამათი. ჩემი ჭკვიანი. ჯამში? აუ არ ვიცი, ის მომიტანე ტელეფონზე მომივიდოდა მესიჯი. იქ დევს რაღაცა, მე მანქანა დევს რაღაც. მანახე აბა. არ აჩვენებს. მე არ აჩვენებს. უი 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 უი. 16 ლარი და 14 თეთრი. 16 ლარი და 64. ისუნას დედამ ტრაქში. ლუკა კი არ ვარ ის 50 ლარი რო დამიხარჯა.. კაი გოგო ხარ. მოკლედ წევედი ახლა მე გავაცივ, ყავას გავაკეთებ, მინდა ცივი ყავა. ესენი ახლა გევიტანოთ იქით დე? ცივ ყავას გავაკეთებ და რა ვიცი მეგობრებო, სხვა რა აი გითხრათ. მოდი აგერ. ამახია ნაყინი. ანუ შავი ნაყინები ხო იყიდა თეკლამ სამი ცალი აქ. და ორი თეთრი ხო ვიყიდე ჩემთვის, ამას თეთრი არ უყვარს, შავს ჭამს ხოლმე. ადგა და ამახია ერთი. ორი არის. მერე ორი რო არის. კეთებ მეგობრებო ყავას. ავთქვიფე ყავა და იგი ეხა ნაყინი უნდა გავთქვიფო და მოვსქნა. ხო და გასვენება გამოყავთ, მიცვალებული გამოყავთ. წინა ბინიდან, ჩემ წინა ბინიდან. ხო? რა სამწუხაროა. ვინ იყო ნეტა? არაფერია მეგობრებო, ადამიანის ცხოვრება არაფერი არ არის, ოღონდ მართლა. მეგობრებო, ყავა, ჭურჭელიც ამოვრეცხე და იქნება მოვიდე ხასიათზე, სახლის დალაგების ხასიათზე და სახლი დავალაგო, იმიტომ რომ სახლი არის ძალიან დანგრეული, ანუ მეოთხე დღე არ დამილაგებია. ესე არის კუხნა და ესე არის ზალა. და პლუს დღეს ჩემი ზღვის კოჭი უნდა დაუბანო, რატი? ის ახალს არ უბან. რატია იქ იქ მაგი ველურია, ქაჯია, მაგი არ დამაბანდებს თავს. ხო და რავი, მაგას კი დაუბან, მაგრამ სანამ მაგას დაუბან, მანამდე მინდა რომ სახლი დავალაგო და ზღვის კოჭი ერთად დაუბანოთ. გადავიხებთ თან ცოტას. ჩაუბანოთ ერთად ტრაკი მეგობრებო. ხო, წავედი ახლა დავლევ ამას და იქნება მოვიხოდო და მოვიდე სახლის დალაგების ხასიათზე. ავდექი მეგობრებო ფეხზე ცოტა მეჯინა. ყავა დავლიე, 9 წუთი არის 5-ის. ვერ გეტყვით რომ დალაგების ხასიათზე მოვედი, მაგრამ უნდა დავალაგო, თუმცა სანამ დავალაგებ, მანამდე მინდა რომ ზღვის გოჭს გამოვუსუფთავო გალია. მართალია კვირაში ერთხელ უნდა გამოუსუფთავო, მაგრამ მე უკვე მესამედ ვუცვლი, ანუ ერთ კვირაში მესამედ ვუცვლი უკვე, იმიტომ რომ ძალიან მალე აბინძურებენ გალიას და საშინელ დღეში არის ახლა ეს გალია მაგალითად ორი დღის უკან ჟორამ და ჟუჟუნამ რო იჩხუბეს ჩემმა ზაზუნებმა, იმ დღეს გამოვუცვალი ამასაც ნახერხი, თუმცა ყარს უკვე. ანუ სუნი არა აქვს, ყარს სხვა გაგებით, ანუ რო ჩავიხედე შიგნით ყარს, ანუ ძალიან სიბინძურეა განახებთ ახლა თქვენც. ორი დღის უკან გამოცვლი ნახერხს. ამიტომ თემუდან აუცილებლად უნდა გამოვიწერო ის მატრასები, რადგან ორი ზღვის კოჭია ოთხ ცალს გამევიწერ, მაინც იაფია, მაინც მანქანა თემუზე. ხო და იმ მატრასებზე ვამყოფებ ამგენს უფრო სისუფთავესაც შეინარჩუნებენ, თან ისეთი მატრასებია, რომ მიაფსამენ ზედ, იწოვს იგი. ხო, ეხლა განახებთ და გამოვუცვალოთ ერთად გოჭებს გალის ნახერხი, ჟორას და ჟუჟუნას რაც შეეხება მაგენსაც სამი დღის უკან გამოვუსუფთავე და ჯერჯერობით სუფთად არიან მაგენი, ამგენისგან განსხვავებით. ეგენი სუფთად არიან მეგობრებო, ეს ჟუჟუნა და ის ჟორა. ხო და მომიტანა თეკლამ ნახერხი, პლუს ჩემი, ანუ რატი არ ჭამს თივას. ვაფშე არ ჭამს და ეს ახალი ჭამს ძალიან, ამას ბინგო ქვია მეგობრებო, ბინგო დავარქვი. ამან მოასუფთავა ის, რა ქვია, მთლიანად, რაც იყო ისა თივა. ანუ ეს ჭამს და თივასაც გამოვისვი და მერე დავიწყოთ დალაგება და რო დავალაგებ, მერე დავუბანოთ. აი ესეთი სიბინძურე არის ამ ეტაპზე ეხლა აქ. და აშკარად კი არა და უეჭველი გამოსასვლელია, მაგრამ ჯერ თეკლა ეს უნდა დევიჭიროთ და ამოვაგდოთ. ხელში გეკავოს ცოტა ხანი ლოგიზი არ დასვა და თავს რომ მოვხდი ამას. მიდი. კაი, ნუ ფუფ, ნახე იქანა რა ხდება. ფუფ. მაგი იმის ნაქან ის კაი, მიდი დაიჭირე. მე შეხედე რა ქაჯია. ერთი წუთი გეკავოს ხელში, არ დასვა ლოგინზე გეკავოს. ეს ამას ადვილად ეხსნება მეგობრებო, ეს ასე დაატკაცუნებ და ამოდის. და მოდი ჩასვი ამაში. ხო დავახურებ თომ. ხო. მე მოეფერე ცოტა ხანი. თუ გინდა მოეფერე, ხო, რა ვიცი, თუ გინდა ჩასვი. აი ნახე რას ფუ! და მერე იმ ყავისფერის ის ხმოვანი მოვასმენიოთ, მერე შემწირე. ხო. კაი მეგობრებო, ამოვასუფთავებ ახლა ნახე ამას რამდენი აქვს ნაჯუა აქ ანუ. ამოვასუფთავებ ამას გადავყრი და მოვალ, გავრეცხავ თან ამ გალიას ვრეცხავ ხოლმე. ჩავყრი მეგობრებო და მერე გადავყრი ამ ნაგავს და რაც იქნება და ამას თავისი ისიც უნდა აქ ანდაზი თუ რაც არის. გავრეცხავ ამ გალიას კარგად. არ მიგვინდა. ვაიმე ძვირად ვარ, რაღაცა ისინი მომეცი. ამითი ჩაიმას ვიზამ. ესეთი ბინძურები არიან ეს ვის გოჭები. მიუხედავად იმისა, რომ სისუფთავე უყვართ, ვერანაირად სისუფთავეს ვერ ინარჩუნებენ. ასე. ეს ჩაცინდეს ჩვენს წეს პირში. წავედი ახლა ამ გალიას გამოვრეცხავ კარგად და მოვალ მეგობრებო და ჩავსვათ მერე. გამოვრეცხე მეგობრებო, გალია გამოვრეცხე კარგად. ხო და გავამშრალოთ ეხლა. ძველი პირსახოცი მაქვს ერთი დახეული, განადგურებული. ამნაირი პირსახოცი თქვენ გქონიათ ედ ესმე? მე მაქვს. ცოცხი ჩემი ლეგენდარული ცოცხი ხო იცით ხო განახეთ, მაშინ გადავაგდე უკვე ის ცოცხი. და პირსახოცი. რა ვქნა, ესეთ ჩვენ ვართ მეგობრებო. ანუ რაღაცა ნივთები რომ მომწონს, ტანსაცმელი, პირსახოცი, ტრუსიკი, ლიფი, აი რა ვიცი. სანამ ბოლომდე არ მოეხნება პატრონი, მანამდე ვერ ვაგდებ ანუ ბევრი დახეული ტრუსიკიც მაქვს ასეთ სტილში. დროთა განმავლობაში ხო იხევა კაცო ყველაფერი და იმაშობა ფუჭდება. მაგრამ ვერ ვაგდებ. ანუ გეფიცები ბავშვების ცოცხლს ხო, სადღაც 4-5 წელი დახეული ტრუსიკიც მაქვს. და აი ეს ერთი პირსახოცი. მიყვარს ეს პირსახოცი, რა ვქნა მეგობრებო, რა ნაჩუქარია? ხო, ეს პირსახოცი და ნაჩუქარია და ისე კარგად ამშრალებს ეს პირსახოცი, რომ რა ვიცი. მაგრამ შეიძლება ეხლა რა ვიცი, ზაზუნაზე ვიყენებ უკვე რა ვიცი, მე ჩემ თავსაც გამოვიყენებ. მე არ მეფაქიზება და არ მეზარება ცხოველებზე გამოყენებული რა ცხოველი ეს საყვარელია, ამის არაფერი არ მეზარება, უბრალოდ ფუ სუნი ქონდა ცუდი რომ βρეცხავდი გალიას ყარდა ამის დედა ვხარ. გამოვასუფთავე. ეხლა ჩავყაროთ ნახერხი. ესე. ფაქტობრივად ეს ნახერხები რომ გამომეცლება, მერე უკვე მატრასებზე გადავიყვან, იმიტომ რომ მატრასზე უფრო კაია ეს თურმე ფეხებსაც ტკენს და მძღვის ბოჭებს და მთელი თემები. თან წვერიანია და ალერგიაზე. თან ეს იმხელა გალია არის, რა ვიცი ეხლა მესამე ჩაყრაზე გამომელია ეს ნახერხი და ზაზუნებს ერთი ჩაყრა ყოფნით, რა ვიცი მე, თვეზე მეტი. ერთი ჩაყრა კი არა, ერთი ამნაირი კი შეკვრა ნახერხი. და ორ შეკვრა. კაი, აიღე შენ ტელეფონი და ჩავსვათ მაგას მე ამევიყვან მაქედან. ამ სამაკონე ადგილია აქედან. მოიცადე ამოვიყვანო ეს გვერხო კერა. სამირბი ხარ? სად გინდა? არა მოხვიდე? არა მოხვიდა. ესე. ეს მიაწერა ლუკა ისე. ჩავსვათ კარგად. მოიცა? ასე. სია. აუ ეს კიდე არ მაგრდება წესიერად აქა და ნერვებს მიშლის. არ არის ეს კაი ჩასმული ახლა. ავსიო ეხლა არის. აქავე გამოგრჩა. კაი ჩასმული არ არის. არა, კაი ჩასმული. აი ეს. აქედანაც არ არის ჩასმული. მიდი. გაწე ხელი გო. აი მოძვრა აი ვაფშე. კი გაძვრა. ნუ გაშინია ბიჭო რა იყო? ამოყარა ყველაფერი ზემოთ. უჯიშო. მომეცი აქ დავახურო. ეს ადვილად მაგრდება ასე. ასე. კაი, ეს წინა სად არის? იგე რა შენს უკან. ეს წინა გავდოთ. გაიწიე. უჯიშო. გიგე რა. ასთრე. შევუყაროთ ეხლა ქივა. ე რამდენი ამევიღე? ე უკვე გადახტა იქანა. ბევრი თივა ამოვიღე. შეხ რა უჯიშოა. ესე. ჯიში ამოწყდა შენ. ეს დარჩა. ჩავტენოთ უკან. შეხედე რა დღეშია გო. საჭმელს ჩავუყრი ახლა, ეს არ ჩერდება. დე ბიჭო. რაია დედა? ჩემმა ზაზუნამ გახსნა ის, რა ქვია, პარკი. ასე. ისინი ჩავყაროთ უკან და გეიხაიბოთ. საჭმელს შევუყრი ახლა და ვსო. სადა იმაში? თივაში შეიმალა ის უპატრონო ვაფშე. რა? რა იმას თივაში რა შეიმალა? ამას უყვარს იმენა ამ თივის ადგილში. საჭმელს გამოვიტან ახლა და ვსო. ვანახე ყვარისფერი. ეს აგერა. მაგი საჭმელია. საჭმელი ელევათ. საჭმელი ელევათ სამწუხაროდ. საყიდელი მქონია. ასე და კიტრი. მომიყვანე ჩააგდე მაგი ჭამოს საჭმელი. მოვუშვი. და მაგის ხმოვანი მოვასმენიოთ რო ვშვიდი. მაცადე ერთი წუთი მეხმოვანება ახლა. ჩაჯექი და ჭამე თან. ასე ვსო. ნახე რა დაიწყო ჭამა, ეს კიტრზე გიჟდება იგი. რატო გიჟდება კიტრზე? მაგრა ევარსება. ჭამს ხო? ჭამს. ახლა ორივეს ერთად ჭამე. კიტრი უყვართ. დავიწყებ ახლა სახლის დალაგებას. მე საყვარლად ჭამ. შეხე, შეხე, შეხე. სტაფილაც ხო უყვართ, მაგრამ აი კიტრი უყვართ განსაკუთრებით. ორივეს. კიტრის სეზონი რო აღარ იქნება, რაღა ვქნა მერე? მაგრამ მაინც ვუყიდი ხოლმე ცოხას. ვიპოვი საცხა, მაგ სეზონს სულ არ კიტრი, სულ ყიდება მე მიმოვ. მომეცი ახლა ტელეფონი, მოკლედ მეგობრებო, ეგ იყო, წავედი ახლა. დავალაგებ ზალას, ესეთი სიტუაცია არის აქ. რა ვიცი მე. ასე. კი არ დალაგებ ხესეც, მაგრამ დავალაგებ. იმ დროს სხვა გზა რა ძალიან ნაგრეულია და კუხნასაც დავალაგებ, სარისხს გავრეცხავ კიდე. თეთრეულებს და იმგენს და რა ვიცი. ამდენ ხანი რო გამირიცხა, კაი იყო. გასებოდა თან, მაგრამ ახლა მე ვიქოქე ცოტა და ხო და იქნება გავრეცხავ და გაშლეს სანამ წვიმას დეიწყებს, რა ვიცი. ასე რომ წავედი და გზა და გზა მოვალ. ამან ხმოვანი მოგვასმენიე, რატის ხმოვანი უნდა მოგვასმენიეს ამან? კიდე მოვასმენიო? აი ესა რატი? შტვენს აი ეგრე დიდ ხმაზე მთელი ხმით. აი მაგ ხელაზე შტვენს რატი? უსმენს დედამ ტაკუცუნ დუდში. რატის ხმა ამაქი? აქ რა რო დაждდება, გუშინც მერე დაიწყო. ასე აწევს თავს და ონ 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 ესე ყივის. იგი პადალა. ეი. ცხოვრება. შეხი ორი ცალი ჩავაგდე ზაგაზე და ერთს მიადგა ორივე. თან პატარას. უჯიშოები. აი მეგობრებო, ამ წამს აგერ დავჯექი ახლა. და სასიხარულო ამბავია, დავალაგე სახლი სრულად და მოვუნდი, რა 2 საათი მოვუნდი, საათ ნახევარი დაახლოებით. 12 წუთი აკლია 7-ს, მეგობრებო. დავალაგე სახლი სრულად, გავრეცხე სარეცხი გავფინე და განახოთ ეხლა და წავიდეთ მაღაზიაში, ნაგავი გადავყაროთ და იქით კალათაში წავიდეთ, კალათაში ისეთი პურები იყიდება, მე რო ვყიდულობ ხოლმე, ტყუპები უნდა ვიყიდო, ტყუპი პური. და ხო, პურზეც წავიდეთ და მე რომ სახლში პიურე მინდა გავაკეთო. იმის, რა ქვია, კარტოფილის პიურე მაქვს ცოტა კარტოფილი და კარაქში მინდა რომ პიურე გავაკეთო. მეგობრებო. დალაგდა მეგობრებო ზალა. ეს გამოვცვალე, იმიტომ რომ აქ გავრეცხი, გასარეცხი იყო. ესე დავალაქე ზალა, მეგობრებო. ეგენი აგერ არიან. გეიწო, ორი წამით ფეხებს ნუმედებით. ასე ჯანდაბაქა. ასე გავფინე სარეცხიც, მეგობრებო, გარეთ ისეთი ამინდია. ჯერჯერობით არ წვიმს და იმედია ცოტა ხანი კიდე არ იწვიმებს, რომ ეს ადიელები და ჩეხოლები გაშრეს. და ხო, აი ესე დალაგდა აქაურობა და დავალაგე კუხნაც, ეს ნაგვები და ესე დავალაგე კუხნაც, მეგობრებო, და ორი წუთი ახლა დავისვენებ. სიგანს მოვწევ და როგორც გითხარით, წავიდეთ მაღაზიაში და გადავყაროთ ნაგავიც, იმიტომ რომ ის ამ ზაზუნების ნახერხი რო ჩავყარე პარკში, ცოტა სუნი არის სახლში ის იმ პარკთან. ხო და ის გავიტანო სახლთან, თორე არასასიამოვნო სუნი არის კართან. აი ამ გველების დამსახურებით. ხო. მოკლედ მოვწევ და წავედით. ჩავიცვი მეგობრებო. ლიბერთის ბარათს წავიღებ, ლიბერთით გადავიხდი. თმებს ვეღარ ვიმორჩილებ და ნერვები მაქვს მოშლილი. ეს სახლი წუხელი არ დაბანილა. და ნახე რა ფერი არის. თმებს ვერ ვიმორჩილებ. აქედან ასე მოდის. ასე მოდის. მერე ეს ასე მოდის და აქედან ამოსული და აქედან წამოსული ასე წვრილდება და ადის ზემოთ, ნერვი აღარ მაქვს. არა მიხარია ბაზარი არა რომ ეზდება, მაგრამ აღარა მაქვს ნერვი გოგო, ასე ვერ გავდივარ, სხვენია. ასე მაქვს თმები. რაღაცნაირად შუა ნაწილი დავიტკეპნე, მაგრამ ამგენს რა ვუყო, ქალა? ასე უნდა წევიდე. აი ასე ვარ და წევედით ქალაქაში, ნაგავი გადავყაროთ თან და ტყუპი პური ვიყიდო. ამ გაჭრილ პურსაც წევიღებ. თუ იყოს ე მეზარება წაღებ და ეს ფლის პური არ გვიჭამია დიდად. მაგრამ იყოს კაი, მერე წევიღებ მაგას დავდებ ნაგვის ურნას. მოკლედ კი მეზარება, მაგრამ ნუ პური არა სახლში და უნდა ვიყიდო და ნაგავს გადავყაროთ ხო. მოდით კარი გადაკეტეთ ვამპირებო. აი ეს მოვალუცებ. კარგი. ხო, ეგ ეს დეზოდორანტი გაასხი, ემაგი გაასხი აქ კალინდორში გაასხი, კარგად. კოღოები იყო და მაგითაც გაასხი. მოვალ მე ეხლა. ჭკვიანად იყავით, უცებ მოვალ. всё, წევედი მეგობრებო. მოედი მეგობრებო, მანქანის ქვეშ შევიხედოთ. ზეთი შევამოწმოთ ქვეშ. აღარ აპარებს, მაგ გაკეცხა გუშინ, მაგრამ მაინც გადავამოწმოთ. რატო აბა? აი დედა. აჰა, იმ ადგილას არის და ეიგი ჩემი მანქანის არის, ახლა მალე არ ვუშვებ. არა მგონია რაცა, იმიტომ რომ გაკეცდა და ეს რა ფერი იქნება ჩემი. აგერაცაა მაგნაირი კვალები და აგერაც არის და ძველი იქნება მეგობრებო. სავარაუდოდ. ყველა დავიმათა როდე ვიხარი. ძველი იქნება. ეხა მანქანა გასაღები არ ჩამომიტანია. ნაგავი გადავყარე და აქ ცოტა ძველი ბანანები დასცინია და ურნას. ძველი იქნება, იმიტომ რომ გავაკეთე, გაკეთდა და რაც ჟონავდა და ხო და გასაღები არ ჩამომიტანია, თორე ცოტა წინ დავხევდი. არა უშავს. სხვა დროს გავკეთე და ამოუსებ ასე ხელს. მერე ახლა მეზარება. ორი ხუთი შკება. მივედი თითქმის აქვე არის მაგ. აი, ახლა ვარ მე.. მინდი მინდა რომ ვიყიდო, მაგრამ აქანა ამ ხილ-ბოსტანში ძვირი იღირს. ახლა აი ნაგვები ხო გადავყარე, ახლა მოგროვდება ისევ. ნეცა ვკითხო. რა ღირს? გამარჯობათ, სიმინდი რა ღირს? როგორ? კაი, ავიღებთ. ნახევარი ღირს. ერთ ხუთ ცალს ვიღებ. ვიყიდე ხუთი ცალი, არ ვიცი ახლა რამდენი იყო, თქვენ იცით მეგობრებო, თვლა ხუთი ვიყიდე. შევდივართ კალათაში. შევდივართ და ეს კალათი მაინც დამჭირდება. ესე იგი, მოვექცე, ჯერ პური ავიღებ, ყველაზე მთავარი მოდი ამაგას წამოვედი. და მერე კვერცხიც მინდა რო ევიღო მეგობრებო, მელევა კვერცხი. აგერ ოთხ ნახევარი ღირს ეს რაღაცა კვერცხი და ასე ავიღოთ ეს. წამოდი ახლა პურთან. შავი პური მენატრება, შავი პური მინდა და რაც არის ყველა იფლისია. კაი, ტყუპი ავიღოთ ახლა ჩვენ ცოტა დაბრაწულები. აა, კაია. ესეთი შებრაწულები მიყვარს რო არ. ერთი მეყოფა ნეტა, ავიღო მეორეც. მეყოფა ერთი და მერე კიდე გამოვალი, არ გამიფუშტეს. კაი, ახლა აქედან. ენერგეტიკულის დალევას დღეს არ ვაპირებ. კოკაკოლა თუ აქვთ, აგერ არის. აგერ კოკაკოლას წევიღებ ჩემთვის და დიდი კოკაკოლა არის სახლში ბავშვებისთვის. კიდე რა წავიღო? ზეხვეულობაში რამე. ეგ რა არის ნეტა? ესა ლორია ეგი? რა წერია მას? მოხარშული შებოლილი შაშხი ყოფილი. რა ღირს ნეტა? შაშხი ავსტრიული კორიდა. კორიდაა ეგი? ავსტრიული. მაშ ფასდაკლებას არა ევიღოთ ეგი. არ გამისინჯია, მე მგონი არასდროს და გავსინჯოთ აბა როგორ იქნება. კიდე რა წევიღო? სმეტანა, მაგრამ სმეტანას არ ჭამენ ისე. სხვა რა წევიღო მეგობრებო? იგივეა. აქედან. ფრი რა ღირს ისე? ეს ფრი როგორ უნდა შეწვო მაშინ, ანუ ზეთში უნდა ჩაყარო, ბევრ ზეთში თუ პირდაპირ ცოტა ზეთში იწובה ნეტა? Я не знаю. კიდე რა წევიღო? ისევ ზეხვეულობა არის. ტუალეტის ქაღალდი მაქვს ნეტა სახლში. კაი აქციაში ეგ წევიღებ. რომც არ იყოს აქციაში. აუ ეს პატარა ისინი ესეთები მინდა რაცხვები ჩავყარო. ფასი არ წერია. კაი. თეკლასაც უნდა წოვუღო. ეს ბრუსკეტი უნდა წოვუღო მაგიმა ამა დიდი არის თქვენ აქციაში აი. იგი თეკლას. კიდე რა ვიყიდო ტკბილეულებიდან? არაფერი. აქეთ. აქეთ რა ხდება? კაი ვიღო. ბღარებისთვის. აქ აქვთ კიდე რაღაცები. ეს რაღაც ნეტა ამას წევიღეთ. ბიჭები ჭამენ ამას, არ ვიცი რაღაც, ნუ წევიღებ ორ ცალს. ფასი რო არ წერია, უფრო ვყიდულობ ხოლმე. ფასს მაშინებს. აქ რა არის კიდე? არა, ესენი არ მინდა. ეს რაღაცა ახალი შოკოლადი გამოვიდა, პირველად ვცემ ამას. კაი, всё, წავედით. всё, გავდივართ, მორჩა. მორჩა გულავი. ფილე მინდა. ხვიცლი, გაყინული ქათმის ფილე. 7 ლარი ღირს. ფილე ქათმის გაყინული ევიღო. შევწვავ ამას, მიყვარს. ანუ ქათმის ხო იცი არ მიყვარს, მაგრამ ნუ ხანდახან მიყვარს შემწვარი. გაყინული ქათმის ფილე. ეს რა ფირმა არის? Food Line. Food Line ხო არის ეგ? მას სადაც წერია? ხო, აგერა წერია. 100. ღვიძლიც ხო არ ევიღო? ქათმის ღვიძლი 4 ლარი ღირს. გახსოვს ღვიძლ ღვიძლ ჯანდაბა მაგას რო ვეძებდი და რო არ იყო. აგერ არის, მაგრამ აუ ამას ბევრი ჩავას. ხახვი, ტომატი და ქემები უნდა, ამიტომ მეზარებ ადვილ ცხოვრებას ვუმხრობი. აქანა რა ხდება? всё, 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 გევერთე всё. რა გევიტყავი? რიგია, რიგია, რიგი. აქაც ყოფილა ისე მინდი აგერაც ისე მინდი არ დამაფრთხილს როგორ ვარ მე კარგად დასჯამებული. ხო. ხო, ისე და კიდე წითელი პირველი ერთი და всё. ლიბერთი. მადლობა. მინდა ძალიან. всё, ვიყიდე. 32 მითხრა თუ რაღაცა. всё, let's go სახლში. ამოვედი სახლთან. ვაი, ძალიან მომიახლოვდა. ჩამოვედი. ვაი, შენ გენაცვალე მე, მაგრამ აქანა რატო დაფრინავთ დასახლებულ პუნქტში? კიბეებზე რავა? დავადექი გზას. მეორეზე ვარ. მესამეზე ვარ. აქ კისერს რომ მევიტეხებ, მერე ინთება სინათლე. მეოთხეზე ვარ, მეგობრებო. ვა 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 ვა. გამიღეთ! მომენტი. დედა მომცვა კისერი. გამიღეთ! ვაი დედა, ხელი დედა. იყო იქანა იყო რიგი იმ რა ქვია? აუ, მანქანა არ ჩემსულ ვარ. დამავიწყდა ეს რატო აი ოთხივეს პირი დაღებული? აუ, ეს უჯრები ნერვებს მიშლის. всё. მოვედი მეგობრებო და ვნახოთ ეხლა რა ვიყიდე. ესე იგი ხუთი ცალი სიმინდი ვიყიდე, ლარი ნახევარი ერთი, ანუ რამდენი იყო ახლა სულ ჯამში? ლარი ნახევარი სამი ლარი, სამი და სამი ექვსი, შვიდ ნახევარი? შვიდ ნახევრის იყო, მე მგონი. ხუთი ლარი და თუ ნაკლების იყო, ახლა ამომიჭრიან. ამომიჭერთ და ერთ ადგილზე მიკმინეთ პლუს ზემოდან. მე იცა ეხლა ლარ ნახევარი და ლარ ნახევარი ხო არის? გოგო, იგი რა ქვია, სამი ლარი. მერე კიდე ლარ ნახევარი და ლარ ნახევარი, ეს ხო არის ექვსი ლარი. და მეხუთე, ანუ ექვსი, შვიდი ნახევარია. ხო ვთქვი, შვიდი ნახევარი ვიხუმ. ხო ვთქვი, შვიდი ნახევარია ხო. თუ არ არის, გო? კაროჩე, რაც არის, ხუთი ცალი სიმინდი ვიყიდე. და ეხლა გადავიდეთ რა ვიყიდე კალათაში. ესე იგი, წითელი პირველი წამოვიღე ერთ სიგარეტი, იმიტომ რომ წამივიღე და იყოს ის დაიქლება იმან. ასევე კვერცხი წამოვიღე, იმიტომ ის მელევა იქანა კვერცხი. ღამღამობით ხშირდება განსაკუთრებულად. ასევე ერთი ცალი ტყუპი პური წამოვიღე, ორი წამოღება მინდოდა, მაგრამ ვაი და არ შევჭამოთ და გაგვიფუშთეს და მაგიტო წამოვიღე ერთი. შემიყვარდა ეს ტყუპი პური, კაია. ასევე უბორნიის ქაღალდი ვიყიდე, აქციაში იყო თანი დიდია, ლარ ნახევრის მაგივრად, ლარი და 15-ის მაგივრად, 79 ეწევა, მგონი, რა ვიცი. ერთ ტუალეტის ქაღალდი, ეს თეკლას წამოვუღე. მაგიჭამს. ბიჭებს ეს წამოვუღე, არ ვიცი ეს რა ღირდა აზზე არა ვარ, მაგრამ ეს ასეთები ბიჭებს ზევას ან თეკლასაც უყვარს. და ეგენი ბიჭების არის. ასევე მეგობრებო წამოვიღე ეს რაღაცა ლორი და გავსინჯოთ აბა როგორია და ეს ალბათ უნდა შევწვათ თან მერე. მოხარშული შებოლილი შაშხიო, ლორი კი არა. გავსინჯოთ ეს ახლა ერთად. ასევე ჩემს და წამევიღე კოკა-კოლა და ცოტა ხანი იყოს საყინულეში. და ბოლო პროდუქტი რაც ვიყიდეთ, ეს არის მეგობრებო ქათმის ფილე და ამას ჩავდებ ქვრაფში. კი არა და იმაში, შიგნოსზე დავდებ ამას და დავდები უკვე და ის გარღვება და მერე შევყვავ. всё. სულ ეს იყო, ახლა გავსინჯოთ როგორი იქნება ლორი მეგობრებო. არ მიჭამია, მე მგონი არასდროს არ მაქვს ნაჭამი ეს, არა მაქვს ნაჭამი. და ნახოთ აბა როგორ მომეცონება. გავსინჯოთ. ცოტა კი მშია თან. ახლა ის უნდა დავთვალო კარტოფილი და პიურეს გავაკეთებ, კაი გემრიელ პიურეს გავაკეთებ კარაქით და შევჭამთ. ხო, გავთიშავ გადაღებას, თან გავხილა და ჩავადგამ მოსახერხად. მოკლედ ნახოთ ახლა ეს რა არის, ვაკუუმი აქვს, შეფუთული აქვს, კარგად შეწოვილი აქვს იგი. თეკლა შენ არ გაინტერესებს? თეკლას ცუდი სხვა რამე აინტერესებდა. საჭმლის პო. სუნი კალბასისა აქვს, ანუ ძეხვის სუნი აქვს. ნუ ნახოთ რანაირ გემო ექნება. თუ მომეწონება. ცოტა კიდე გეიხსენი ნინო, ოდნავ, მეტი არ მინდა. ემას. აბა ვნახოთ. ცოტა დიდს მოვიჭრი. ბიჭებო! არ გინდათ? რა ვიცი, რაღაცა ლორი არის. ხორცია რა? მოდი გასინჯეთ, აბა. მოდი ჯერ აუ ცოტა მარილიანია, მე მგონი პირში მომხვდა გემო, რატომ მომხვდა? პირ დავადევი, მე მგონი გრძელობ. გასინჯე აბა როგორ მოგეწონება? კალბასივითაა რაღაც. როგორია? მოდი საბა შენც გასინჯე. კიდე კაი მოუჭერი ამ ხელი. აბა გასინჯე და გითხარი. ბიჭო, ხელზე მანიკურები გისვია. რატო დე? კაი, კაია? მოგეწონა? ხო თუ მოგეწონა ჭამე. პური არ გინდა? ან კაი პურია, არ გინდა? მოგიტეხა მოდი. საბა შენ როგორ მოგეწონა? კაი. მერე ჭამე პური მოგიტეხო? კიდე მოვჭრა ილორი, გინდა კიდე მოვჭრა? არ მინდა მოდი. აბა თეკლა პური მაინც ჭამე. არ მინდა ჯერ. არაფერი არ ვჭამე დღეს ვაფშე. ჰა, პური და გადი. მეც გამასინჯეთ ახლა მიმიშვით. გავსინჯოთ აბა. რა მე კალბასია, ძეხვია. არაფერი განსაკუთრებული არ ცოტა ცხარია. რა ისეთ განლურჯებული ფერი აქვს, ხორცი აღარ მოგინდება. არც ეს კარგი ლურჯი. ეს უფრო დაბრაწული იქნება, კაი. თუ ცუდი არ არის. მე არ აქვს უკე რაღაცას სასწაულს ველოდებოდი. არ აქვს ვაფშე. მოკლედ სულ ეგ იყო. კარტოფილს დავთლი ახლა და პიურეს ხო ჩიჭამ პიურეს? პიურეს გავაკეთებ კარაქში, კაი გემრიელს, კარაქი, კარტოფილი, მარილი. მე ჭაფს ვბზამ. მეტი რაც უნდა, ამიტომ არ მიყვარს ეს ზოგი იმას უშობა, რა ქვია, რძის და რაღაც, მიხარ არც ხახვი, არაფერი არ მინდა, პროსტა კარაქი და კარტოფილი ერთად და მარილი. რატო გაქვს ჩამოტირებული სახე? რა? რატო ჩამოგტირი სახე? არა. რაღაცა ნევსი დამაბარა აფთიაქში, ნევსი მიყიდო და დამავიწყდა და ჩამოტირი სახე. წადი მერე და იყიდ თუ მოგცემ, არ მოგცემენ შენ ნევსს. გადამაყოლა თავი, როგორ ისეთი სახე ყურება. წავედი მოკლედ და გზა მოვალ. არჩე მეგობრებო სიმინდი ძალიან კარგები აღმოჩნდა. 4 ცალი არის აქ, გადავტეხე შუებზე. ეს ბოლო მეხუთე ჭყინტიც არის, კაი არის, კაი სიმინდებია მოკლედ. და დავადგამ ეხლა მოსახარშად. პარალელურად დავთალე კარტოფილი რაც მქონდა ყველა და იქ კარტოფილის პიურეს ვაკეთებ. აქ ცოტა დამენგრა ეხლა აქაურობა და ამასაც მოვასუფთავებ. იხარშება მეგობრებო სიმინდი, მოიხარშა კარტოფილი და ამასობაში. კი დაგვიღამდა გარეთ. აქ როგორც დავალაგე, მე რა აზრი აქვს? ძალას ნელ-ნელა ურევენ. ხო და ეხა კარტოფილს გადმოვდგავ და მას ვიზამ, რა ქვია, ჩავწვინდავ. გაგესტა მეგობრებო, პიურე ეს დარჩა. დავუდევი ამგენს ლუკას აგერ. თეკლასი ეს არის. საბამ არ მინდაო და საბასთვის დარჩა გვაფშე. პური ხო გინდათ თუ არა? არა. უბრალოდ? უბრალოდ? როგორი აბა გასინჯე თუ მოგეწონება გაგვაგებინე. აუ ძალიან კაია. ხო და ჭამე ბოლომდე. იმნაირი გამოგივი და იქანა რა ვიყიდე, უფრო სადაც ყიდულობ შენ. აი იქანა რა ვიყიდე, ეს პიურე ზუსტად მაგნაირი გამოგივი. ოკეი. ძალიან მაგალია. ძალიან მაგალია? მოკლედ ძალიან მაგარია მეგობრებო და ჭამენ. ამასობაში მე თავზე აბუსალათინი და როზმარინი ერთად წევისვი. აქვე როზმარინი გამომელია, ბოლო წასმა წევისევი დღეს და აფთიქში მერე უნდა ვიყიდო. და როზმარინთან ერთად აბუსალათინიც მისვიან მეგობრებო და ეხლა ცოტა ხანში ლაივი უნდა ჩავერთო და ლაივს რო გავთიშე მერე დევიბან. თვალები კი ამევიწმინდი ამასობაში. რო დაღამდა მერე ამოვიწმინდა. აფთიაქში რო შეხვალ და ზეითუნზეც რო იყიდე, გამაყრიზნებს იცი. სამი წუთია მეგობრებო 12-ის. ლაივი მქონდა ჩართული და სადღაც ნახევარ საათის უკან გავთიშე. აუ, ძალიან ცუდ ხასიათზე ვიყავი, არ ვიცი რატო. გაბრაზებული ვიყავი რა, ჩავთე ლაივი, არ ვიცი რატო, ანუ ჩემს ამ ტყუპის ცალს ეღვიძა, რომელიც ცუდ ხასიათზე იყო. ანუ ძალიან ცუდ ხასიათზე ვიყავი მეგობრებო, ლაივი რო ჩავრთე. სადღაც ნახევარი საათი ვიყავი მასზე. მაგრამ მერე აღარ ვიყავი ცუდ ხასიათზე. ჯამში ძალიან კარგი ლაივი იყო. წამალს დავლევ, ახლა ორი ცალი დავლიო. ეს ერთი და ეს ორი. ძილის წამალი ხო, მეგობრებო, სხვა რამე არ იფიქროთ. ა? ესე და ხუხუ ახლა. ძალიან კაი ლაივი იყო, ძალიან დიდი მადლობა ყველას, კაი კომენტარებს ჩემს მიწერილით, ლაიქებისთვის, საჩუქრებისთვის და ჩარიცხვებისთვის, რა თქმა უნდა. თითო თეთრისთვის გაგახაროთ ღმერთმა მეგობრებო, კარგი იყო. გავთიშე ლაივი და ვარ ძალიან გაბრაზებული. ლაივი რო გავთიშე, ამევიღე სიმინდი, მოიხარშა სიმინდი მეგობრებო, ეს დარჩა ორი ცალი მე შევჭამე. თეკლამ არ ვიცი რამდენი შეჭამა და ლუკამაც არ ვიცი რამდენი შეჭამა. არ დამithვლია, საბამ არ მინდაო. ეს დარჩა აგერ და მერე შეჭამენ. ხო, და ლაივი რო გავთიშე, კიდე გავბრაზდი. იმიტომ რომ სახლი იყო ისევ დანგრეული. და ხელახლა დავალაგე. დავხვეტე და დავწმინდე და ამ წამს მოვრჩი. შესაბამისად, ზღვის გოჭი დღეს არ დეიბანება. იმიტომ რომ ყველაზე მეტად ამგეს უნდოდათ, რომ დეებანათ თვითონ. მაგრამ არ დაუბან. რატო არ დაუბან? იმიტომ რომ სახლი დაანგრიეს. და ზღვის გოჭი მანამდე არ დეიბანება, სანამ ესენი არ ისწავლიან, რომ დასუფთა სახლს უნდა მოუფრთხილდნენ. ლოგინები ჩამოანგრიეს, იგენი ჩამოანგრიეს, ეგენი ჩამოანგრიეს. დავალაგე. ხელახლა, აი ახლა მოვწმინდი, აი ეტყობა გზა სოველიან. წეპოიდან იყო, სულ აქავური ვარ, კოკაკოლები დააქციეს, მე რო ლაივში ვიყავი მაგ დროს განმავლობაში. ესე არის, მოკლედ ზალა ამოვირცხე ჭურჭლები, დავწმინდე ეს პოლიც და ასე დავწმინდი აქაურობაც ხელახლა. დავალაგე ხელახლა სახლი. ხო და ეხლა მე არც ზღვის გოჭის დაბანას ვაპირებ და არც არაფერს. ეს თავხედი აგერ აყავს ამას. კვირები დავინახე, ამისია ორი ცალია. ორი ცალია. ხო, მოკლედ დავალაგე აქა ვარ მეც მეგობრებო. როგორც გითხარით, როზმარინი მისვია თავზე და აბუსალათინიც წევისვი და ჩამევიბან ეხლა თავს, დავიბან, ამგესაც დაუბან, მე რას დაუბან, თავისით შევიდნენ დეიბანენ. მე არ დავიბან. რატო? რატო არ გედაბანი? რატო ვითომ? რატო ზღვის გოჭს რო არ უბან მაგიტო? კაი ხანი არ დაუბან ზღვის გოჭს კიდე. მასე თუ გააგრძელებთ. ხო, მე დევიბან ვიცი და თუ არ დეიბან იყავი მასე და ჯერ ერთად სახეზე ბინძური ხარ. რაღაცა გაცხია. მერე მეორე დასაბანი ხარ. თავს თუ არა ტანი მაინც დეიბანი და პირი მეიბანი. და იყავი მას. ნერვები მეშლება ახლა? მოკლედ, დავიბან მეც და სულ ეგ იყო დღევანდელი დღე, მეგობრებო, დავწვევი და გევიძინებ. სხვა მეტი არაფერი არ მოხდა, ზღვის გოჩს არ ვუბან, გამიზნულად არ ვუბან. და როდის დავუბან არ ვიცი. ხვალ შეიძლება დავუბანო. გააჩნია როგორ მოიქცევენ ეგენი. მშვიდობიან ღამეს გისურვებთ. მადლობა ყურადღებისთვის. მე გასაღები არაფერი არ ეხლა როგორც გითხარით, დევიბანო, დევიძინო, რაღა მაქვს გადასაღები. კი მეზარება ხა თავის დაბანა, მაგრამ უნდა დევიბანო, ზეთიანი ვარ. და დაგიბრუნდებით მეგობრებო ხვალიდან. დაემშვიდობეთ ბიჭებო მეგობრებს. მშვიდობიანი ღამე მეგობრებო ყველას. მადლობა კიდევ ერთხელ ყურადღებისთვის. 7 წუთი არის პირველის და დაგიბრუნდებით მეგობრებო ხვალიდან. ის არ დაგვიმშვიდობება, იმთვის გაბრაზებულია ახლა. ხო, დანარჩენი უკვე ვნახოთ ხვალინდელი დღე როგორი იქნება. გეგმა ისეთი არაფერი არ.